საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. გამარჯობათ, ვაგრძელებთ ჩვენს მეცადინეობებს ბიოლოგიაში. დღეს კვლავ გულ-სისხლძარღვთა სისტემაზე ვისაუბრებთ, ამჯერად იმ დაავადებებზე, რომელიც შეიძლება განვითარდეს კიდევ ერთხელ შევეხებით და მათ პროფილაქტიკაზე. მოგეხსენებათ, გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებს დღესდღეობით ერთ-ერთი პირველი ადგილი უჭირავს მსოფლიოში. რამ შეიძლება გამოიწვიოს აქ გარკვეული პათოლოგიების განვითარება? Პირველი და მოარული, რაც ხშირად გაგიგიათ თუ პრესიდან, თუ ტელევიზიიდან და თუ თქვენი ახლობლებიდან, ეს არის ალკოჰოლი, ნიკოტინი. ალკოჰოლი, როგორც მოგახსენებათ, სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს უჯრედებისათვის, თუ კი მას ზედოზური, ანუ ზეჭარბი რაოდენობით მიიღებს ადამიანი. რადგან ამ შემთხვევაში სპირტი, რომელიც ალკოჰოლის შემადგენლობაში შედის, აზიანებს უჯრედის მემბრანებს. ალკოჰოლის მიღებისას იცვლება გულის ცემის სიხშირე, იცვლება მისი ავსება. შეიძლება დაირღვას გულისში შესული და გულის მიერ გადატუმბული სისხლის რაოდენობის თანაფარდობა. გარდა ამისა, ალკოჰოლის ჭარბი და ხშირი მიღება აზიანებს სისხლძარღვისა და გულის კედლის მთლიანობას. თუმცა, ბევრჯერ მითქვამს, მცირე დოზებით ის პირიქით ხელს უწყობს სისხლის ცირკულაციას გულ-სისხლძარღვთა სისტემაში, მაგრამ მხოლოდ მცირე დოზებით, რადგან თუ კი დაუჯერებთ ზოგიერთ მკვლევარს, ღვინის გარკვეული რაოდენობა განსაკუთრებით შავღვინოს ეხება, ეს ამცირებს სისხლში ქოლესტერინის რაოდენობას. რამდენად სტატისტიკურად სარწმუნოა ეს ყველაფერი, ამას მომავალი გვიჩვენებს. თუმცა მე შემიძლია თამამად გითხრათ, რომ ექსპერიმენტები, რომელსაც ჩვენ ვატარებთ უნივერსიტეტში, ნამდვილად დამაიმედებელ პროგნოზს იძლევა ამის თაობაზე. მე ჯერ არ მაქვს უფლება ბოლომდე გესაუბროთ ამ ექსპერიმენტის შესახებ, მაგრამ ერთი რამ შემიძლია გითხრათ: ხვანჭკარის ექსტრაქტის გამოყენების ფონზე ჩემი ვირთაგვების დაბერების პროცესი ნამდვილად შენელდა. ახლა რაც შეეხება ნიკოტინს, სამწუხაროდ ეს მართლაც სერიოზული პრობლემაა. მე ვერ დაგისახელებთ ერთ ფაქტსაც მაინც, რომელიც ნიკოტინის სასარგებლოდ მეტყველებდეს. მისი გამოყენება განსაკუთრებით ადრეული ასაკიდან სისხლძარღვების კედლების ელასტიკურობას სერიოზულად არღვევს. გარდა ამისა, თამბაქოს მოწევისას გარკვეული ხნის მანძილზე სისხლძარღვები შევიწროებული რჩება და გარკვეული ორგანოების მომარაგება სისხლით ირღვევა. მინდა გითხრათ ერთი ასეთი რაღაც, რომ ჩვენ სხეულში სისხლი მიეწოდება ძირითადად იმ ორგანოს, რომელიც მუშაობს კონკრეტულ მომენტში. იყო ასეთიც და ჩატარებული, როდესაც ადამიანი დააწვინეს ჰორიზონტალურ სასწორზე გათანაბრებულ მდგომარეობაში, ანუ ბერკეტის წესის ყველანაირი გათვალისწინებით, თავი, ფეხები ისე იყო, რომ ერთ დონეზე იყო და სხეულის შუა ნაწილით ეყრდნობოდა ეს საწოლი ბერკეტს. აღმოჩნდა ასეთი რაღაც, როდესაც ადამიანს მისცეს მარტივი მათემატიკური ამოცანა, სასწორი გადაიხარა თავის მიმართულებით, ანუ სისხლი მიეწოდა ტვინს ამ შემთხვევაში. როდესაც ადამიანი სიგარეტს ეწევა ინტენსიურად, ხდება სისხლძარღვების შევიწროება, მეთქი გითხარით, ამიტომ მომუშავე ორგანოს შეიძლება სისხლი არ მიეწოდოს. ეს აზიანებს არა მარტო ჰაერსავალ გზებს, არამედ გულს და უშუალოდ საჭმლის მომნელებელი სისტემის სისხლძარღვებს და ზოგადად მთელ სხეულს. გარდა ამისა, თამბაქოს კვამლი ფილტვებს როდესაც აზიანებს, ფილტვის უკმარისობის განვითარება გნებავთ თუ არა საბოლოო ჯამში სისხლის ჟანგბადით გამდიდრებას ხელს უშლის და ჟანგბადით გაუმდიდრებელი სისხლის მიწოდება თითოეულ ორგანომდე ასევე იწვევს მათ დაზიანებას. ასე რომ თამბაქოს წევას მე მგონი სჯობს თავი დაანებოთ და თუ მაინდამაინც თქვენი ფული არ გენანებათ არაფრისთვის, იქნება და შოკოლადს მიანიჭოთ უპირატესობა ან ნებისმიერ სხვა პროდუქტს, რომელიც არაფერს დაგიშავებთ. რაც შეეხება შემდეგ საკითხებს, ეს უკვე არის: რამ შეიძლება გამოიწვიოს სისხლძარღვის სანათურის დაზიანება? პირველ რიგში მოგახსენებათ, ეს არის ჭრილობა. ჭრილობა შეიძლება იყოს კაპილარის დამაზიანებელი, არტერიის და ვენის. თუ გახსოვთ, ჩვენ ვთქვით, რომ ამ სისხლძარღვებში სისხლი სხვადასხვა სიჩქარით მოძრაობს. კაპილარებში ეს იყო 0.2-1.5 მმ წამში. რა თქმა უნდა, ასეთი დაბალი სიჩქარის სისხლის ძენა ხელს არ შეუშლის იმას, რომ ხელს შეუწყობს იმას, რომ ნაკლები რაოდენობით სისხლი გამოვიდეს კაპილარიდან. თუმცა კაპილარული სისხლდენაც არ არის სასურველი. ეს შეიძლება იყოს ცხვირის კაპილარების
დაზიანების შედეგად დაუშვათ თუ კი სურდო დიდხანს გაგიგრძელდათ და გაუხეშთა კაპილარის კედელი. ამ შემთხვევაში აღინიშნება ცხვირიდან სისხლის დენა. არამც არ შეიძლება თავის უკან გადაწევა, რადგან შეიძლება ეს სისხლი მოხდეს აერსავალ გზებში და გამოიწვიოს ადამიანის მოხრჩობა. პირიქით, ადამიანი უნდა იყოს თავდახრილი და რაც მთავარია, ცხვირის არეზე უნდა მოვათავსოთ ყინულებით სავსე რაიმე ბუშტი ან თუნდაც ცხვირსახოჩი გახსოვული ყინული იმისთვის, რომ გამოვიწვიოთ რეფლექსურად კაპილარების შევიწროვება და შევამციროთ აქედან სისხლდენა. გარდა ამისა, უპრიანია თუ კი გვექნება თხევადი კალცი და თხევად კალცში დასველებულ ბამბის ტამპონს ჩაუდებთ ბავშვს ან თუნდაც ზრდასრულ ადამიანს ნესტოში. თუ გახსოვთ, მე გითხარით სისხლის შედედების დროს, რომ კალციუმის მარილები აუცილებელია, კალციუმის იონები აუცილებელია სისხლის შედედებისთვის. ამ შემთხვევაში ჩვენ დავეხმარებით კიდევ ორგანიზმს იმაში, რომ შემცირდეს კაპილარებიდან სისხლის დენა. ვენური სისხლის დენა, თუ კი დაუშვათ რაღაც მიზეზის გამო მოხდა ვენის სანათურის დაზიანება, შედარებით უფრო ნელია ვიდრე არტერიული, მაგრამ ეს ადამიანის სიცოცხლეს საფრთხეს უქმნის, რადგან შეიძლება სისხლის დენით ადამიანი დაიცალოს. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ კი ეს ზედაკიდურებზეა, ხელი უნდა ავაწევინოთ ადამიანს და შეუხვიოთ კიდური პირველ რიგში, შემდეგ კი უნდა მივიყვანოთ აუცილებლად კლინიკაში. რაც შეეხება არტერიულ სისხლის დენას, თუ გახსოვთ, მე გითხარით, აორტაში მაგალითად 120 მმ ვერცხლის სვეტის არის წნევა და სიჩქარეც აქ არის სადღაც 0.5 მეტრი წამში. ანუ სისხლი არათუ მაღალი წნევით, საკმაოდ დიდი სიჩქარით მოძრაობს. არტერიის სანათურის დაზიანებისას სისხლი შადრევანი ვითასხავს სისხლძარღვიდან. ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა დავადოთ სახვევი. კერძოდ, როგორც სურათზე ხედავთ, ჩვენ უნდა ამოვდოთ ეს დოლბანდი, ჯერ ჭრილობას უნდა დავაფაროთ სუფთა დოლბანდი, შემდეგ კიდევ სხვა უფრო წვრილი დოლბანდი ამოვდოთ კიდურს, რომელიც იქნება წრიული ფორმის, ჩავდოთ იქ ან პასტა ან ნებისმიერი ჯოხი, დავატრიალოთ და ჩავდოთ ამ დოლბანდის ნახვევს. რატომ ახლა? დიდი ძალაა საჭირო იმისათვის, რომ შევაჩეროთ სისხლის დენა არტერიაში, მაგრამ ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა დავაწეროთ დრო, რადგან დიდხანს არტერიაში სისხლის დენის შეჩერება არ შეიძლება. ჩვენ კი შეიძლება მსგავსი პათოლოგია მოგვივიდეს მინდორში ან სადმე კლინიკიდან დაშორებულ ადგილას და კლინიკამდე სანამ მივალთ, პერიოდულად უნდა აღვადგინოთ სისხლის დენა ამ არტერიაში. შემდეგ ისევ დავადოთ მანჟეტი, ან ეს ჟგუტი, რომ არ მოხდეს სისხლის დიდი რაოდენობით კარგვა არტერიიდან. შეიძლება მოხდეს კიდევ ერთი ესეთი პათოლოგია. რაღაც მიზეზის გამო შინაგან ორგანოებში მოხდეს კაპილარის ჩაწყვეტა და შინაგანი სისხლის დენა განვითარდეს. ეს შეიძლება იყოს მაღალი წნევის გამო გამოწვეული, ამ შემთხვევაში ვითარდება ტვინში ინსულტი, ხოლო პერიფერიულ ორგანოებზე ამბობენ, რომ ინფარქტი ჩამოყალიბდა. რაც შეეხება შინაგან სისხლის დენას საჭვლის მომნელებელ ტრაქტში, ესეც ძალიან საშიშია. ასეთი რამ ვითარდება იმ შემთხვევაში, თუ წყლული გაეხსნა ადამიანს. ჩვენ ვისაუბრეთ წყლულოვან დაავადებაზე, რომელიც ხშირად ნერვული სისტემის აშლილობით არის გამოწვეული, რადგან ნერვიულობის ნიადაგზე ვიწროვდება ის სისხლძარღვები, რომელიც კუჭის ან თორმეტგოჯა ნაწლავის კედელს კვებავს და საბოლოო ჯამში ლორწო, რომელიც დამცავი არის კედლისთვის, ისეთი რაოდენობით აღარ გამოიყოფა. რა თქმა უნდა, როგორც კი განავლის მას ფერი ასეთი იქნება, ადამიანმა სასწრაფოდ უნდა მიმართოს ექიმს დახმარებისათვის. სათანადო დახმარების აღმოჩენისას იგი აუცილებლად გადარჩება. არ არის აუცილებელი, რომ ადამიანს ჩვენ ვუთხრათ, რომ ეს ძალიან საშიშია, ეს ძალიან სასიკვდილოა, მაგრამ საყურადღებო აუცილებლად არის. დღესდღეობით სისხლძარღვთა სისტემის დაზიანებების ან დაავადებების შესახებ მსჯელობენ იმ ტექნიკის გამოყენებით, რომელიც დაინერგა. რა თქმა უნდა, გულის პათოლოგიების, ეს იქნება ტაქიკარდია თუ ბრადიკარდია თუ გულის მანკი, ადრე ძირითადად ელექტროკარდიოგრაფულ ჩანაწერს იყენებდნენ. ელექტროკარდიოგრაფია, ეს არის გულის აგზნებისას წარმოქმნილი ელექტრული პოტენციალების ჩანაწერი. ელექტროკარდიოგრამის მიხედვით მსჯელობენ სარკულოვანი უკმარისობა თუ რაიმე დაზიანება თუ გულის ავსება დარღვეული და ბევრ სხვა პათოლოგიას დაადგენენ, მაგრამ თანამედროვე ტექნიკა, როგორიც არის გულის ულტრასონოგრაფია თუ დოპლეროგრაფია, რომელიც სისხლძარღვების სანათურის გამოკვლევის საშუალებას იძლევა, უფრო მეტ მასალას აწვდის ექიმს იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში სწორი დიაგნოზი დასვას და წარმატებულად უმკურნალოს პაციენტს. დღეს ამით ვამთავრებთ გულ-სისხლძარღვთა სისტემის შესახებ საუბარს. გმადლობთ ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.